საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს პატიმრობაში მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის არიელ ფოცხვერიას სარჩელი განიხილეს. თავის საგანს მძიმე და განუკურნებელი დაავადებების შესახებ ჯანდაცვის მინისტრის ბრძანება წარმოადგენდა. მოსარჩელე მიიჩნევს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დამტკიცებული მეთოდიკა მეოთხე სტადიის სიმსივნის დასადგენად კონკრეტული პიროვნების ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით შესაძლოა ლეტალური შედეგის მიზეზი გახდეს. შესაბამისად, პაციენტის უფლებადამცველი მოითხოვს დიაგნოზის დასმისთვის გამოყენებული იქნეს ციტოლოგიური ექსპერტიზა, რაც რისკებს არ უკავშირდება. დასკვნა კი უტყუარი იქნება. დიაგნოზის დამტკიცების შემთხვევაში პატიმრობაში მყოფი პაციენტი შესაბამისი კანონის საფუძველზე უნდა გათავისუფლდეს. სასამართლო დღეს მოწმის სახით ექსპერტებს დაკითხავს. მოსარჩელე მხარეს დამოუკიდებელი ექსპერტი მაია ნიკოლეიშვილი წარმოადგენს. მოპასუხე მხრიდან კი სასამართლოს ონკოლოგი მემედ ჯინჭარაძე ესწრება. თავის საგანს წარმოადგენს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანება, რომელიც მძიმე და განუკურნებელი სენით დაავადებული ადამიანი სიმსივნის მეოთხე კლინიკურ ჯგუფს მიკუთვნებულ პირს სთხოვს ჰისტომორფოლოგიური კვლევის ჩატარებას. იმისთვის, რომ მან ჰისტომორფოლოგიური ექსპერტიზა გამოკვლევა ჩაიტაროს, უნდა მოხდეს მისი მუცლის ხრუს გაჭრა, ფილტვიდან ქსოვილის აღება და შემდგომ მუცლის ხრუს დახურვა. ეს გამოიწვევს სისხლდენას, რამაც შეიძლება გამოიწვევს ფატალური შედეგი. ვითხოვთ ჰისტომორფოლოგიური კვლევების ჩანაწერის არაკონსტიტუციურად ცნობას, ანუ იმ კვლევის მეთოდის, რომელიც სიცოცხლისათვის სახიფათოა, ამ შემთხვევაში ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი პირისთვის. და მეორე უტყუარი მეთოდი არის ციტოლოგიური ექსპერტიზა, რომელიც არ არის ქირურგიულ ჩარევასთან დაკავშირებული და იძლევა უტყუარ დასკვნას სიმსივნის დიაგნოზთან დაკავშირებით. სიმსივნის მეოთხე კლინიკური ჯგუფი არის სასჯელის მოხდისგან, თავისი სიმძიმის გათვალისწინებით სასჯელის მოხდისაგან გათავისუფლების საფუძველი.